თანასოფლელის ცემისთვის დაკავებულ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის სპეც რაზმელს ბრალი ოფიციალურად წარედგინა. დემიტრი რევაზიშვილს ბრალი ედება სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებაში. ბრალდებული დუმილის უფლებას იყენებს, თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობს. რაც შეეხება ნაცემრევას მიხანაშვილს, ის კრიტიკულ მდგომარეობაში მკურნალობას საავადმყოფოში აგრძელებს. კეთაციცქიშვილი გვეტყვის მეტ დეტალს ყმაურიანის საქმის შესახებ. კეთაციცქიშვილი, კი, მიშა, იმის მიუხედავად, რომ ბრალდებული ამ ეტაპისთვის დუმილის უფლებას იყენებს, მას პირველად, როდესაც ის დააკავეს, მიცემული აქვს ჩვენება და როგორც ადვოკატი გვეუბნება, რომელიც იმყოფებოდა ბრალის მიცემის პროცედურაზე და მან, რა თქმა უნდა, მოინახულა მისი დაცვის ქვეშ მყოფიც, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დემეტრე რევაზაშვილი ამბობს, რომ მან მეზობელს 51 წლის რევაზ მიხანაშვილს ჩაუტარა პირველადი დახმარებაც კი, რომელიც ამ ადამიანს სჭირდებოდა და ახსოვს ყველაფერი, იმის მიუხედავად, რომ საუბარი იყო, რომ ის ნასვა მდგომარეობაში იმყოფებოდა, როგორც ადვოკატი გვეუბნება, ყველა დეტალი ახსოვს და ამ დეტალების მოყოლას გამოძიებისთვის აპირებს, იმიტომ რომ ითანამშრომლოს და ყველაფერს ნათელი მოეფინოს, იმის მიუხედავად, რომ მხოლოდ ის არის ამ ეტაპისთვის ბრალდებული მძიმე დანაშაულში და სხვა პირების გამოვლენაზე, როგორც ადვოკატი ამბობს, სავარაუდოდ გამოძიება არ მუშაობს. მისი ნათქვამიდან უნდა გავიგოთ ასე, რომ ბრალს არ აღიარებს დაკავებული, ეს ადვოკატს არ უთქვამს, თუმცა ყოველ შემთხვევაში რა ჩვენებაც მიცემული აქვს ამ ადამიანს და რასაც ადვოკატი გვეუბნება, სავარაუდოა სწორედ, რომ ის ბრალს არ აღიარებს. და რამდენიმე საათის წინ იმყოფებოდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, ხურში დროებითი მოთავსების იზოლატორში პროკურატურის წარმომადგენლები და მათ რევაზაშვილს ბრალი წარუდგინეს სხეულის განზრახ, ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით. არ არის გამორიცხული, რომ დღესვე მიმართოს პროკურატურამ სასამართლოს და დღესვე ჩაინიშნოს აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით სასამართლოს ხდომა, სადაც უფრო მეტი დეტალი გახდება ამ საქმესთან დაკავშირებით ცნობილი. არ ვიცით ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა ფაქტობრივ გარემოებებს ეყრდნობა წარდგენილი ბრალდება. აქედან გამომდინარე, ამ ეტაპისთვის ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი თემის ზნობიარე ხასიათიდან გამომდინარე ინარჩუნებს დუმილის უფლებას, თუმცა მზად არის აღნიშნულ საქმეზე ითანამშრომლოს გამოძიებასთან ჩვენება მას მიცემული აქვს, მაგრამ კონკრეტულად ის ფაქტობრივი გარემოები, რომლის შესახებაც მისთვის ცნობილია და გამოძიებას ინფორმაცია მიაწოდა, რაიმე ტიპის დანაშაულის ნიშნებს არ შეიცავს. მისი განმარტებით იგი უბრალოდ ცდილობდა დახმარებოდა იმ პირს, რომელიც დღეს აი ასეთ მძიმე მდგომარეობაში იმყოფება. მან მისი განმარტებით გააკეთა ყველაფერი, მათ შორის პირველადი დახმარების გაწევის სახითაც, რომელიც აუცილებელი იყო მისი გადმოსახედიდან მის დასახმარებლად. შემთხვევა 30 ივლისს მოხდა ღამის საათებში. დაზარალებული საცხოვრებელი სახლის ეზოში მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. როგორც ოჯახის წევრები ამბობდნენ, ბევრი ადამიანი იყო იქ, თუმცა როგორც ამ ეტაპისთვის ცნობილია, გამოძიებას მხოლოდ ერთი ადამიანი ჰყავს დაკავებული, სპეცრაზმელი დემეტრე რევაზაშვილი. რაც შეეხება თავად დაზარალებულ რევაზ მიხანაშვილს, ის გორის ჰოსპიტალში რჩება ამ დრომდე. თავის არეში მას მძიმე დაზიანებები აქვს მიღებული, მდგომარეობა არის კრიტიკული და რეანიმაციულ განყოფილებაში აგზელებს მკურნალობას.